ის რომ მე ვდგევარ და ყოველ დღე ვდგევარ, ვიცი რომ უბრალოდ სხვა გზა არა მაქვს. უბრალოდ სხვა გზა არა მაქვს. სახლში ვერ გავრჩერდები, ვერ მოვისვენებ, იმიტომ რომ ის ქვეყანა, როგორიც მე მინდა დაახლოებით რომ იყოს, იმას საერთოდ არ გავს, რაც ეხა ხდება და უსამართლობაზე საშინელება და თავისუფლების შეზღუდვაზე საშინელება მე მგონი არც წყურვილია, არც შიმშილია, არც ცემა. ადამიანი შიმშილობს. ადამიანი, რომელიც ვერც ნაცს ვერ დაარქმევენ, ვერც ქოდს ვერ, ესე ყველა დროს უსამართლობას ებრძოდა და იმ უბრალო ადამიანებისთვის მიჰქონდა სიმართლე, ხო? და აი ესეთი ადამიანი შიმშილობს და აი მაშინ რას ნიშნავს ადამიანობა, მაშინ რას ნიშნავს ქრისტიანობა? თუ ცოცხალ ადამიანს არ დაუდექით, რომელსაც უჭირს და ავიწროვებს და ჩაგრავს სისტემა.